cina ხელისუფლების დროს დაშვებული იქნა ძალიან სერიოზული შეცდომები მიმართულებით, რასაც ქვია ინფექციურ დანაშაულებებთან ბრძოლის მიმართულებით, ინფრასტრუქტურის მზადყოფნის თვალსაზრისით სერიოზული შეცდომები იყო დაშვებული, დიდი ხანი დასჭირდა, მაგრამ რეალურად ადგება საშველი იმას, რომ დაწესებულებას, რომელსაც აქვს სერიოზული შესაძლებლობა, რომ ძალიან სერიოზულ საფრთხეებს ააშორებს ქვეყანა, რეალურად მათ ექნებათ გამართული თანამედროვე საუკეთესო სტანდარტების შესაბამისი დაწესებულება, ინფრასტრუქტურა და ექნებათ სრული შესაძლებლობა, რომ დაბრკოლებების გარეშე შეძლონ მათ საკუთარი ფუნქციების იმავე სტანდარტით შესრულება მინიმუმ და კიდე უფრო გაუმჯობესება, როგორც ამ დრომდე ისინი აკეთებდნენ. დღეს ეს სავატყო საქართველოში არის ყველაზე თანამედროვე, ყველაზე გამართული ტექნოლოგიურათაც, ვიზუალურათაც ხედავთ, ესე იგი კლინიკა, რომელიც ფიქრობ ძალიანაც დაფარავს ქვეყნისთვის ძიმე გადამდები და განსაკუთრებით საშიში ინფექციების პრობლემას.